Produktebs a passe big gazur the sacks that is informatit, well as a magali zerdam zesum ziris zetze dapixirdam, machinable geyser the tevzem, shakar said the swap productebs. Opposites chapasabit, passebis matabam, tarubis aras or mapolitikam gamoidia, cartulots nebashiki shekmil vitarebas covid pandemia sukashireben. Goris municipal de chim schorblebi amoberum saco productebs, a passe massacs no vladimatam, kukabian bolo periochim holding productebs, hiduloben romeli cheddar, evita bali passirista, miss vargisiano bascura trebas agarak seven, amobenimasat from passigasr dilia medicament ebzets. Setti magalta text met lariani roi post de exigat. Talian didi procented geyser, that's it. Scrap productebs, it's kegan, or tisis de barats. Setti gadzuida. 70% დაახლოებით ეგრე უწევს, იმიტომ 3-80-იანი რო იყო 6-80 გახდა. საშუალოდ ვიძახი, წიწებურა მოიმატა 30%. ფქვილმა მოიმატა 60%. პურმა, ფქვილმა, მაკარონმა მოიმატა რა თქმა უნდა. Შევდივარ მაღაზიაში დღეს რო ვიხდი პურში ლარი 40, სხვა ლარი 45, ზეგ ლარი 50 ყოველ დღე ემატება სასუსათო პროდუქტს. Well, I've been my mother's food. I died the head of a first miracle with the office. I made two pensionary. Mamma Tabulio. Poor it's Mamma Tabu, so well, I've been Mamma Tabu, Salabar. Well, I've heard that Mamma Tabulia Fasevi. Pensionary reward, the Pensier Gorgota, Rashid, when at 11. Opni segre lauknata. Quelli dal mo lebulu qala ferin zviria, tsamaligina tu rame erti pensia gvagvezita. 20 lari pensia mogvimatas da qala ferts moomata. Საკვებ პროდუქტებზე გაზრდილ ფასებთან დაკავშირებით მონაცემები გამოქვეყნა სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმაც. მონაცემების მიხედვით 2021 წლის თებერვალში წინა წლის შესაბამისთან შედარებით მზესუმზირის ზეთის ფასმა 62%-ით, ხოლო წიწიბურის 38.4%-ით მოიმატა. ფასები გაზრდილია ტკბილეულზე, შაქარზე, თევზე და სხვა პროდუქტებზე. ოპოზიციის შეფასებით ფასების მატება მთავრობის არასწორმა პოლიტიკამ გამოიწვია. Im ciri biujetit rad ches mokalakeps gaachniat zalian uchirt ai gadasakhatebis gadakhda tkenitsit ro denis pasi elektroenergiis pasi gaizerda da aseve gaizerda produktis pasi amitom isedas mokalakeebi rodesas tavs veratmevdnen am gaachirvebas kidev zedme twirtat daematat es pasebis rda es aris jaqure reaktsia იმ უმოქმედობის შედეგად რაც ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში. Ანუ გარკვეული რაღაცა სუბსიდირება უნდა გაგვეწია ჩვენ შემოტანებისთვის, რომ არ გაზრდილიყო ესე კატასტროფულად ფასები. მაგრამ სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვამბობ, არასწორმა პოლიტიკა მთავრობის მხრიდან მესმის გაძვირებაც არის და გაძვირებაც, ხო? ეხლა გარკვეულად პატარა ზრდა მოსალოდნელი იყო, მაგრამ ესეთი კატასტროფული სწორედ იმის შედეგია, რომ არანაირი ეკონომიკური გათვლა, არანაირი ეკონომიკური პაკეტი სამწუხაროდ არომას არ აქვს. ის რომ პროდუქტებზე ფასებმა იმატა ქართული ოცნება კორონავირუსისგან შექმნილ გამოწვევებს უკავშირებს. მიშა გოგინაშვილი მოსახლეობას ამშვიდებს და ამბობს, რომ მთავრობამ უკვე შეიმუშავა რამდენიმე წლიანი ეკონომიკური გეგმა, რომელიც ქვეყანას ვირუსისგან შექმნილი კრიზისიდან გამოსვლაში დაეხმარება. პანდემიასთან დაკავშირებით, მსოფლიოში ეკონომიკური კრიზისთან დაკავშირებით მოსალოდნელიც იყო ფასების ზრდა. Ამიტომ ეხლა უმთავრესი არის რომ პოსტპანდემიური სიტუაცია გამოვიყენოთ, სწორად დავგეგმოთ ეკონომიკური განვითარება და დავეწიოთ იმ მაჩვენებლებს, რაც ჰქონდა პანდემიამდე. უამრავი პროგრამა იყო, იცით, უფინანსებდა დენის შუქის სოციალურად დაუცველებს, სტუდენტებს, 18 წლამდე ასაკის ბავშვებს, საშემოსავლოები გაუქმა ზოგიერთ ბიზნესებს. უამრავი პაკეტი იყო და შექმნილი ვითარებიდან გამოსავალს ეკონომისტი ადგილობრივი წარმოების გაზრდაში ხედავს. თამარ ედიშერაშვილი ამბობს, რომ ამ მიმართულებით მთავრობამ შესაბამისი ნაბიჯები უნდა გადადგას. იგი ფიქრობს, რომ ამის შემდეგ ლარი გამყარებას დაიწყებს და პროდუქტებზე ფასებიც აღარ გაიზრდება. Firmat rikshi chuen export importior ekhakne dan da gadavketebuli qavit exportior khaganat kho importi rats nishnas qolapre shemotana khdeba sazvagaretidan ara da rotsa atilze araferi ari tsarmoeba chveni laris araferzi arari dneboli anum tlianshi da produktis ekvivalenti arares ekspertebi varaudoben rom khaganashi moxsnili shezgudebi khalshe utqobs shekneli vitarebis dazlevas